მოგესალმებით, დიდი მადლობა მომბზანდი საკანონმდებლო ორგანოში. კუშინ იყო საკომიტეტო მოსმენები, სამდენიმე კომიტეტის განხილვაზე იყო საკმაოდ საინტერესო საუბარი, თუმცა ძირითადი პრობლემა, რაც ასაც მე გადავაწყდი და ჩემი კოლეგები, იყო ის, რომ მაინც და მაინც არ იყო კონკრეტიკა ვადებთან და ციფრებთან დაკავშირებით, რაც შეეხება კოალიცია ქართული ოცნების დაპირებას. ანუ ჩემი კითხვა იქნება ძალიან კონკრეტული და შევეცდებიყო საჩირო მოკლე, შეეხება პენსიების საკითხს. მე მოვიყვა რამდენიმე ციტატას ტელეკომპანია მაესტროს ეთერში პირდაპირი საუბრის დროს, ბატონმა ირაკლი ანასარიამ გააცხადა, რომ განაცხადა შემდეგი, ციტირებ: ჩვენი შეთავაზება არის, რომ პენსია არ უნდა იყოს საარსებო მინიმუმზე ქვევით, საარსებო მინიმუმი რეალურად მეუთხრი რომ არის 220 ლარი და მეტი, ამიტომ ჩვენს პირობებში პირდაპირ მიღებული იქნება ეს კანონი და პრაქტიკულად გაუღრმავდებათ პენსია ჩვენს პენსიონერებს. ეს არის ის შეთავაზება, რომელიც რეალისტურია. ასევე ბატონმა ირაკლი ანასარიამ ოზურგეთში მოსახლეობასთან შეხვედრისას განაცხადა, რომ განაცხადა შემდეგი, ციტირებ: საპენსიო რეფორმა, სოციალური რეფორმა ჩვენს ქვეყანაში განხორციელდება იმ გეგმით, რომელიც ჩვენ ერთად ქართულმა კოალიციამ, ქართულმა ოცნებამ შევიმუშავეთ, და ეს ნიშნავს იმას, რომ ყველა პენსიონერს მინიმალური პენსია განესაზღვრება არანაკლებ საარსებო მინიმუმისა. ეს ნიშნავს იმას, რომ დღესვე ეს რეფორმა რო განხორციელდეს, პენსიონერს არანაკლებ 220 ლარისა ექნება პენსია. ჩემი კითხვა არის შემდეგი: როდიდან გეგმავთ, რომ პენსია გახდეს 220 ლარი საქართველოში? დიდი მადლობა. მადლობთ. ბატონი გიორგი წერეთელი. შეიძლება კითხვა პასუხზე გავჩერდე, თუ გნებავთ ჩაგწერეთ ერთად. თუ გნებავთ სათითაო კითხვა პასუხი უფრო იელი იქნება, ჩაძერას თავსავარიდებდი. კი ბატონო. თუ თანახმანი ხარ? კი ბატონო. მე სწორავაჯერ გამიგეთებია განცხადება მსგავსი, რომ პენსია უნდა იყოს არანაკლები საარსებო მინიმუმზე. კონკრეტული ციფრებისგან მე პირადად თავს ვიკავებდი ყოველთვის. ირაკლი ალასანიას განცხადება, რომელიც მან გააკეთა, არ სილდება იმ ფარგლებს, რასაც ჩვენს პროგრამაში ვაფიქსირებდით. ყურადღება მისაქცევით, რომ ჩვენ დროზე არ ვაკეთებდით ფიქსირებას. როდესაც ჩვენ ვაკეთებდით ზგავს განცხადებებს და დღესაც შემიძლია გავიმეორო იგივე, რომ აუცილებლად ესე უნდა იყოს და ჩვენ უახლოს მომავალში გეგმავთ მივახციოთ ასეთ ციფრს, ასეთ მნიშვნელობას, მაგრამ არ აქვს კონკრეტული დრო დაფიქსირებული. დროს ჩვენს პროგრამაში მხოლოდ ვაფიქსირებდით, რომ ყისერად დაიწყება სოფლის მეურნეობის პროგრამა და ჯანდაცვას პოლისების ყველა მოქალაქის დაზღვევასთან დაკავშირებით. პენსიასთან დაკავშირებით თქვენ ვერსად ვერ ნახავთ გამონათქვამს პროგრამაშიც და გამოსვლებშიც, რომ ჩვენ ამას ვაპირებთ მოსვლიდან და მოსვლისთანავე. ეს არის ჩვენი სტრატეგია. მე ზუსტად ვერც დღეს დაგიკონკრეტებ დროს, ეს მოხდება ერთ წელიწადში თუ უფრო გვიან. ეს დამოკიდებულია იმაზე, თუ რომ როგორ მოხერხდება, როგორ მოახერხებთ ჩვენ რეალურად ინვესტიციების მოზიდვას, სამუშაო ადგილების შექმნას, ხალხის დასაქმებას, თითოეულ ოჯახში შემოსავლის ზრდას, რაც პარალელურად გამოიწვევს ბიუჯეტის გაზრდას და ესე შემდგომ. მე ვფიქრობ, რომ დროის დაკონკრეტება დღესაც შეუძლებელია, მაგრამ უახლოეს დროში, უახლოეს რამდენიმე წელიწადში ეს რეალურია და ჩვენ ამას აუცილებლად მივახცევთ.